გამარჯობა უყურებთ დღის კურიერს, მე თამარ ურუშაძე ვარ. ხვალ არჩევნებიდან ზუსტად ერთი კვირა სულდება. ბოლო დღეების განმავლობაში ოპოზიციისთვის და არასამთავრობო სექტორისთვის მთავარი თემა დარღვევებია. ვსაუბრობთ არჩევნების მიტაცების სისტემური ფართომასშტაბიანი სპეცოპერაციის შესახებ. განაცხადეს გუშინ ძლიერი საქართველოს ოფისში შეკრებილმა ლიდერებმა. მათველი გუნდი კი ოპონენტებისგან ისევ მტკიცებულებებს ელოდება. საზოგადოება ექვსდღიანი ბურნინგის ქვეშაა, თითქოს არჩევნები გაყალბდა, თითქოს ხმები მოიპარეს, თუმცა ვერც ერთი თუ არც ერთი რეალური ფაქტი არავის არ წარმოადგენია ამ შინაარსის განცხადება ჰქონდა დღეს უმრავლესობის ლიდერს. ოპოზიცია, რომელიც ტოტალურ გაყალბებაზე საუბრობს და გამოძიებას ითხოვს, გამოძიებასთან არ თანამშრომლობს. სამ უწყებაში გამოძიება 47 სისხლის სამართლის საქმეზე მიმდინარეობს. პროკურატურაში არ მოვიდა არც საქართველოს პრეზიდენტი. რა გეგმა აქვს მართველ გუნდს? ხელისუფლება ამბობს, რომ დასამტკიცებელი არაფერი აქვს, რადგან არჩევნების შედეგები ლეგიტიმურია. ოპოზიცია კი ვეღარ გაიმეორებს იმას, რაც 4 წლის წინ მოხდა. თავის მხრივ აქცია ებისთვის და კარვებისთვის ემზადება ოპოზიცია, რომელიც გუშინ საკუთარი მხარდამჭერების კრიტიკის ობიექტიც გახდა. როდესაც მათ ჯერ გეგმის გასაჯეროება დაანონსეს, შემდეგ ითქვეს, რომ ეს გეგმა გეგმის ორშაბათს აქციაზე გამოცხადება. მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე საუბრობთ სტუმრებთან ერთად: გია ჯაფარიძე, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა, იაგო ხვიჩია, გირჩი, ირაკლი ქადაგიშვილი, ქართული ოცნება. გადაცემის პირველი სტუმარია გია ჯაფარიძე. მოგესალმებით, ბატონო გია, მადლობა რომ გვერთობით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. დავიწყოთ ოპოზიციის გადაწყვეტილებით. გუშინ ნახეთ ლიდერების ერთობლივი ბრიფინგი, სადაც თქვით, რომ ორშაბათს აქციაზე აპირებთ გეგმის გასაჯაროებას. თქვენ მხარდამჭერებს საავადმყოფოდ სხვა მოლოდინი ჰქონდათ, რაც მოგვიანებით უკვე გამოჩნდა კიდევაც სოციალურ ქსელებში. რატომ არ გამოაცხადა ოპოზიციამ გეგმა გუშინ, როგორც ეს დღის პირველ ნახევარში იყო დანიშნული? კი ბატონო, მოდით მე ცოტა შორიდან დავიწყებ. მე აქტიურ პოლიტიკაში ვარ სულ რაღაც 5 თვეა. ეს ერთი, მეორე, მე ვარ უპარტიო, შესაბამისად არანაირი თქვა ტვირთი პარტიული უკან არ მაქვს და მესამე წლების განმავლობაში მე მუშაობდი ქართულ პოლიტიკურ პარტიებზე, პარტიულ სისტემაზე, რაც გვაქვს საქართველოსში და არაერთხელ ჩვენი პარტიული სისტემა ყოფილა თქვა ჩემი ამ შემთხვევაში მეცნიერული კრიტიკის ობიექტი, ამიტომ მე შეიძლება საკუთარ თავს მივცე იმაზე მეტის თქმის უფლება, ვიდრე შეიძლება ვთქვათ პოლიტიკური პარტიის წევრებმა ეს გააკეთონ. მოდით ახლა ჩამოყვები რა მაქვს სათქმელი. პირველი, როდესაც საუბრობთ რაიმე გეგმაზე, უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ჩვენი მოწინააღმდეგე არის მოსკოვი, რომელმაც ამ შემთხვევაში, როგორც არაერთხელ უქნია სხვა საკითხებთან დაკავშირებით, არაერთხელ ეს გამოუყენებია, საქართველოში გატესტა რაღაც ახალი, რის გატესტვასაც, რის გაკეთებასაც ის მომავალში შეეცდება ევროპის სხვა სახელმწიფოებში. მან საქართველოში ჩაატარა სპეციალური ოპერაცია, მასობრივი ტოტალური გაყალბების, არჩევნების ტოტალური მიტაცების და გამოყენებული იქნა რაღაცა ისეთი, გამოყენებული იქნა ჯერთი ყველა აქამდე ნაცნობი მეთოდი, როგორც ვთქვათ, არჩევნები ყალდებოდა და როგორც არჩევნებს იტაცებდნენ, მაგრამ აქ იყო კიდე რაღაცა ახალი ჰიბრიდი, რაც ჩვენ შემთხვევაში იყო გამოყენებული. მაშინ, როდესაც ჩვენი მოწინააღმდეგე არის მოსკოვი და ვიცით, რომ მოწინააღმდეგე არის მომზადებული, არის ძალიან მუხანათი, სიგიჟეა რომ მოწინააღმდეგეს გააცნო ყველა შენი ჩანაფიქრი და ყველა შენი სვლა. მე დიდი ხნის განმავლობაში ვთამაშობდი ჭადრაკს ბავშვობაში და ჭადრაკმა მასწავლა, რომ წინასწარ მოწინააღმდეგეს სვლები არ უნდა უთხრა. ისევე როგორც ჩვენ ალბათ ყველას გვითამაშია ბანკო და ვიცით, რომ კარტები არ უნდა გადავშალოთ მოწინააღმდეგეს. საუბრობდით გეგმებთან ერთად. კი, კი, ვიტყვი ყველაფერს, ამის თქმას ვაპირებ ზუსტად. მეორე, ამ ხნის განმავლობაში, აი თქვენ სახსენეთ, რომ ხვალ იქნება უკვე ერთი კვირა, ერთი კვირის განმავლობაში ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები აგროვებდნენ ფაქტობრივ მტკიცებულებებს და ეს მტკიცებულებები უკვე ერთიან დოკუმენტად იქნება ჩამოყალიბებული და მიეწოდება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, მიეწოდება ქართულ საზოგადოებას. ეხლა მტკიცებულებების შეგროვება მოგახსენებათ, რომ ეს არ არის ეხლა ადვილი საქმე და ეს ვერ მოხდება არც 15 წუთში და ვერ მოხდება ვერც 15 საათში. საკმარისზე მეტი მიეწოდებ მტკიცებულებებს.
გეტყვით ხო მე ვთქვი არა ვისაც ამას მივაწვით რომელ პროკურატურას უნდა მივაწოდოთ რომელიც სისტემატურად ძალადობს საკუთარ მოქალაქეებს ეხლა სერიოზულად მისვლა ხო მილერმაც მოუწოდა თბილისის პრეზიდენტი ახსენა მან თქვა და თქვა რომ ყველა ამოუწურავთ ყველა ლეგალურად მასაც იმედი რომ მიაწვდეს პროკურატურას ინფორმაციას ნახე მოვისმინე ლაივში მოვისმინე თქვენთან დაკავშირებითაც ალბათ აქვთ პარტნიორებს ეს მოვისმინე კი კი ლაივში მოვისმინე რაც თქვა მილერმა ასევე წავიკითხე რაც განაცხადა პრეზიდენტმა ბაიდენმა და ასევე კარგად მაქვს საკითხული რაც განაცხადა პრეზიდენტ ტრამპის გარემოცვამ. ყველაფერი მაქვს საკითხული ამ არჩევნებთან დაკავშირებით. და საერთაშორისო თანამეგობრობა არჩევნების შედეგებს არ ცნობს. საქართველოსში გაყალბებული არჩევნების შედეგებს ცნობენ მხოლოდ ის სახელმწიფოები, რომლებიც აღიარებენ აფხაზეთს როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს. ვენესუელა, ნაურუ, ნიკარაგუა, რუსეთი. ხო, ოდირის შეფასებაში ხო მას წავიკითხე ეუთო ოდირის შეფასებას. ეუთო ოდირის შეფასების მიხედვით, ერთი ეს არის წინასწარი შეფასება, საბოლოო შეფასებაც იქნება ეუთო ოდირიდან. ეუთო ოდირის შეფასებაში არსად არ წერია რომ საქართველოში ჩატარდა ნორმალური არჩევნები. ვერსად ასე ჩანაწერს ვერ ნახავთ. ძალიან კონკურენტული არჩევნები. არა, კონკურენტული, ახლა არჩევნების დღეს შეიძლება კონკურენტულობა დაინახოს ეუთო ოდირმა. ამაში ხა არაფერი გასაკვირი არ არის და ამაში გასაოცარი არაფერი არის, მაგრამ თლიან დოკუმენტს თუ კარგად წავიკითხავთ, კონკურენტულის გარდა იქ უამრავი სხვა რამე წერია, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოში რეალურად არჩევნები არ ჩატარებულა. ეხა აი ბორელის განცხადებას გავისვენოთ, მოდი თაქვე, რომ მომაც სხვა რომ არ წერია რომ იყო თქვა თავისუფალი გარემოში, მაგრამ არც პირიქით ამ საპირისპირო მოსაზრებაც არ არის ხო დაფიქსირებული. კი ბატონო, ბორელის განცხადების გარდა, ბორელის განცხადების შემდეგ იყო გაფართოების ანგარიში, რომელშიც წერია, რომ ის არჩევნები, რომელიც ჩატარდა საქართველოში, არ შეესაბამება ზოგადად არჩევნების სტანდარტებს. ბორელის განცხადებით, მე გეგმებს მინდა რომ დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ხა ცოტა სხვაგან წავედით. ხო, ხო, აი თქვენ გამაწყვეტინეთ, თორემ მე ვსაუბრობდი ამ გეგმებზე. აი გუში რატომ არ უთხარით გეგმა საზოგადოებას, რომელიც თქვენგან ელოდებოდა, რომ კონკრეტულად დღის პირველ ნახევარშიც იყო დაანონსებული. შემდეგ აი ძალიან ცეთი სტატუსები იყო კრიტიკული ოპოზიციის მისამართი, რომ რატომ კიდევ ამბობ. არა დღეს, რატომ არა ხვალ აქ გეგმის გამოცხადებაზე ასაუბრებ. როგორც ძველი მოჭადრაკე, გეტყვით რომ წინასწარ ჩვენს სვლებს მოწინააღმდეგეს არ გავაგებინებთ. ხოლო რა შეეხება ქართულ საზოგადოებას, დავიწყე ამაზე საუბარი და მინდა რომ ამითი რომ გავაგრძელო ეს საუბარი. მეორე, რაც მინდოდა მეთქვა, პირველი ვთქვი, რა შეეხებოდა გეგმებს. მეორე, საქართველოში ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები ოპერირებენ ავტორიტარული რეჟიმის პირობებში. უნდა გავითვალისწინოთ, რას ნიშნავს პოლიტიკური პარტიის ფუნქციონირება ავტორიტარულ რეჟიმში. პოლიტიკური პარტიები არიან მუდმივი დევნის, მუდმივი ძალადობის, მუდმივი შევიწროების ქვეშ. ამავდროულად მათთვის შეზღუდული არის ფინანსური რესურსები. თუ რომელიმე ადამიანი დააპირებს, რომ შეწიროს ბიზნესი, მაგალითად შეწიროს ფული ოპოზიციურ პარტიას, ამ ბიზნესს აუცილებლად, აი თქვენს მიერ ნახსენები პროკურატურის მხრიდან აუცილებლად მოყვება შევიწროება. უბრალოდ უნდა წარმოვიდგინოთ ავტორიტარულ სახელმწიფოებში რა ემართებათ პოლიტიკურ პარტიებს. ავტორიტარული სახელმწიფოები. ბატონი, აი როდესაც არენდობით პროკურატურას და საუბრობთ საერთაშორისო გამოძიებაზე, ხო? აი როგორ წარმოგიდგენიათ, ვინ უნდა ჩაატაროს ქვეყანაში საერთაშორისო გამოძიება, რომელმა უწყებამ და ერთი პრეცედენტი რომ დაგუსახელოთ, რომელიმე სახელმწიფოში, რომელიმე სხვა ქვეყნის უწყებას თუ აქვს ჩატარებული ამ ტიპის გამოძიება. კი ბატონო, ნახეთ, თქვენ ახსენეთ ბატონი მილერი. ბატონმა მილერმა იმავე ინტერვიუში განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ევროპის კავშირთან ერთად მუშაობს იმ საკითხზე, თუ როგორ შეიძლება ჩატარდეს ეს საერთაშორისო გამოძიება. საერთაშორისო პრეცედენტი არსებობს. ნახეთ, არსებობს რა თქმა უნდა პრეცედენტები, მაგრამ ნახეთ, რაღაცა რომელიმე ქვეყნის, აი გითხარით, ერთი ქვეყანა. არ არსებობს საქართველოში რაც მოხდა არჩევნების ასეთი გაყალბება, არც ამის პრეცედენტი არ არსებობს. არა
არსებობს ტოტალური მასობრივი დაყალბების არჩევნების მიტაცების ისეთი პრეცედენტი, რაც მოხდა საქართველოში. რადგან საქართველოში ჰქონდა არჩევნების მიტაცების უპრეცედენტო შემთხვევა, გამოძიება შეიძლება ჩაატაროს აქამდე უპრეცედენტო საერთაშორისო ორგანომ. ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპის კავშირი, როგორც გაირკვა იმავე მილერის განცხადებიდან, ამ საკითხზე მუშაობენ. შეიძლება იყოს საერთაშორისო ორგანიზაცია, შეიძლება იყოს საერთაშორისო ორგანიზაციებისგან შექმნილი ჯგუფი და ასე შემდეგ. ამაზე არ პრეცედენტი არ არსებობს, ესე იგი. ვინ გითხრათ რას ნიშნავს? ხო და რომელი არსებობს? არ არსებობს არ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხალოტონ თამარ. არ არსებობს არჩევნების გაყალბების მასობრივი ტოტალური გაყალბების და არჩევნების მიტაცების ისეთი პრეცედენტი, რასაც ადგილი ჰქონდა საქართველოში. საქართველოში ადგილი ჰქონდა არჩევნების მიტაცების უპრეცედენტო შემთხვევას. ეს თქვი მე და კიდევ ერთხელ გავიმეორე. უპრეცედენტო გაყალბებას ჰქონდა ადგილი. უპრეცედენტო რაღაცა მოხდა საქართველოში. მოსკოვმა საქართველოში დატესტა არჩევნების მიტაცების ისეთი მეთოდები, ისეთი გზა, რაღაცა ისეთი ჰიბრიდული მოდელი, რომელსაც მანამდე კიცებულებს ოდის ნახავს საზოგადოება, აი რამდენიმე დღის განმავლობაში ითხოვს ხელისუფლება თქვენგან, რომ კიცებულებები კონკრეტული წარადგინოს. კიცებულებები საზოგადოებამ უკვე ნახა, კიცებულებები ნახეთ კიცებულებები ნახეთ არჩევნების დღეს, როდესაც მასობრივად ხდებოდა ბიულეტენების ჩაყრა. ამაზე დაკავებულია ორი პირი და დღეს სასამართლო ეწყო. ხო, მაგრამ ეს ერთ შემთხვევაზეა დაკავებული და სხვა შემთხვევები რო იყო, იმ შემთხვევაში კიცებულებები რა გაქვს, აი ამას გეკითხებით. კიდე გეუბნებით, მაგალითად არ იყო დაცული ფარულობა. მე თვითონ ბიულეტენი, რომელიც ჩავაგდე თუ გავატარე იმ აპარატში, უკრიდან ჩანდა დაახლოებით, შეგეძლოთ გაგერკვიათ, 4-იანი თუ 5-იანი მქონდა გაფერადებული. ყველა ამ მოჩევერზე ფარულობა იყო დარღვეული. ადამიანებს მასობრივად ართმევდნენ პირადობის მოწოდებას. ეხლა ჩემგან იგებთ ამას? მასობრივად ამაზე არ არის. არა, ამაზე თქვენ მუდმივად საუბრობთ, უბრალოდ აი კონკრეტული მტკიცებულება, როგორც ასეთი, აი არ გაგისაჯაროებია. ხო, თქვენი ოპონენტები ამას ამბობენ და მუდმივად ითხოვენ იმას, რომ წარადგინოთ ეს მტკიცებულებები. დღეს სხვადასხვა პარტნიორი უმრავლესობის ლიდერმა გამართა ბრიფინგი. მოვიტანეთ ქვემო ქართლის შემთხვევაში. ბოდიში რომ გაწყვეტინებთ. დაასუხოთ ამაზე. ხალხთან თამარ, პასუხობთ ამაზე. ჩვენ არჩევნებამდე ქონდა ამაზე ფაქტები მოტანილი. არჩევნებამდე ეს ფაქტები ჩვენ წარუდგინეთ როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობას. მათ შორის ეს ფაქტები ჩვენ წარუდგინეთ. თუმცა აი დადასტურების პრობლემა იყო, აი თქვენენ რომ არა, გისმენთ რომ იყო, ამას თქვენ ამბობთ, არ მომწონს. არა, მე არ ვამბობ, მე იმ საჯარო განცხადებებიდან გამომდინარე გისმენთ კითხვებს, რაც ისმის. ეუთო ოდირის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის სხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიების ანგარიშებში წერია, რომ ადგილი ჰქონდა მოქალაქეებისთვის პირადობის მოწოდების მასობრივ კონფისკაციას. ანგარიშებშია ეს მოხვედრილი. რა არ გაგვისაჯაროებია, რა არ წარგვიდგენია? ანგარიშებშია მოხვედრილი. კარგი, კიდევ ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. ადამიანების მასობრივი დაშინების ფაქტები. ადამიანებს აშინებდნენ. ადამიანებმა უმრავლესობის ლიდერმა დღეს ბრიფინგზე განაცხადა, რომ მტკიცებულებები შეაქვს ოპონენტების წინააღმდეგ. არა, კი, დიდხანს გისმენთ, ახლა ერთი კითხვაც მაქვს, რომ მე სხვა სტუმრებსაც მინდა რომ მოусმინო, რომ მოეყოს დრო. ხო, უნდა გაგცეთ, დიახ. ხო, გამეცით უკვე პასუხი, ბატონო გია. არა, არ გამიცია, არ გამიცია, იმიტომ რომ კიდევ ერთ რაღაცას ჰქონდა ადგილი. ჩვენთან არჩევნები არის პირდაპირ, თავისუფალი და ფარული. ფარულობის დარღვევაზე გითხარით. დარღვეული არის აგრეთვე თავისუფალი არჩევანის უფლებაც, ხო? ადამიანებს არმია საკუთარი ნების თავისუფლად გამოხატვის უფლება. თუ ადამიანებზე ზემოქმედებენ, ადამიანებს აშინებენ, თუ ადამიანებთან შედიან, როგორ გითხრათ, ისეთ გარიგებაში, რაც ამ ადამიანებს აიძულებს, რომ საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ მისცენ ხმა, ეს ნიშნავს, რომ ეს არჩევნები არ იყო თავისუფალი. ადამიანებს უთვალთვალებდნენ საარჩევნო უბნებზე, კამერები იდგა, ადამიანები იყვნენ მობილიზებული, რომლებიც ამ ადამიანებს ასევე აიძულებდნენ და ამ კონტროლებდნენ ამ ადამიანების არჩევას. მეტი ახლა რა ფაქტი გინდათ რომ წარმოგვიდგინოთ? გასაგებია, ნუ იმედია მტკიცებულებებს ნახავთ ჩვენი ფაქტებთან დაკავშირებით, რომელზეც თქვენს ახლოს საუბრობთ. და ბოლო კითხვა მექნება უმრავლესობის ლიდერის ბრიფინგი იყო დღეს, ალბათ უსმინეთ, მან თქვა რომ ნაციონალური მოძრაობის არომადგენლები ქართული ოცნების მხარდამჭერებს უქმნიდნენ პრობლემებს და გაყალბების კონკრეტული ფაქტები ჩამოთვალა. ეს
იყო რამდენიმე 91 ფაქტი თუ არ ვწდები და მან თქვა რომ ორი სქემა არსებობდა ერთი ის რომ მოცნების აღმოჩენილი როდესაც მიდიოდა უბანზე ნახულობდა რომ სულ სხვა უბანზე იყო სპეციაში მისი სახელი და გვარი შეტანილი და ასევე მეორე ნაციონალური მოძრაობის არომადგენლები გადასატანი ხუთი სარგებლობის დროს როდესაც ამორჩევლის განწყობას ატყობდნენ ისინი ხელს არ აწერინებდნენ მას შესაბამის მოკვზე და აი სწორედ ამ ფაქტებზე ოცნება აპირებს რომ პროკურატურაში შეიტანოს საჩვენ მე არა ვარ მაღალი წარმოდგენის ბატონი მდინარაძის ინტელექტუალურ შესაძლებლობებზე მისგან ძალიან ბევრი ტყუილი მოგვისმენია წლების განმავლობაში ეს არის მორიგი ტყუილი ეს არის მორიგი სიცრუე ერთის მხრივ ეს არის აგონიაში მყოფი დანაშაულში გამოჭერილი ხელისუფლების მცდელობა რომ როგორმე თავი გაიმართლოს და მეორე მხრივ ეს არის ყურადღების გადატანა მნიშვნელოვანი საკითხებიდან სისულელეზე ის რაც დინარაზე თქვა ეს არის სისულელე არსებითი საკითხი რაც არის ეს არის გაყალბებული არჩევნები ეს არის ქართველი ხალხის ნება რომელიც არის მიტაცებული აი აქედან უნდა რომ ყურადღება გადაგვატანინო სისულელეზე და ეხლა ვლაპარაკობდეთ სისულელეზე რომელიც დინარაზე მორიგ ჯერზე დააბრეხვა დაგემშვიდობებით გია ჯაფარიძე ერთლიანობა ნაციონალური მოძრაობის წევრი პასუხობდა ჩვენ კითხვებს